ცნობილი სპორტული მოვლენების უცნობი შტრიხები. ნიშნულოვანი სპორტული მიღწევების გაუხმაურებელი დეტალები. ლეგენდარული სპორტსმენების რეალური ისტორიები. შრალი სპორტული სტატისტიკის მიღმა. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა. კახაგელაშვილთან ერთად. საღამოშუბის საცვირფასო მეგობრებო, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ამ დროს რადიო მედის ეთერში ვიწყებთ სპორტული პანორამის მორიგ გადაცემას. ვისაუბრებთ უახლოესი 7 დღის, ანუ დღეიდან 30 მაისიდან 5 ივნისის ჩათვლით სპორტთან დაკავშირებულ მნიშვნელოვან მოვლენებზე. გავიხსენებთ სპორტში მოღვაწე იუბილარ პიროვნებებს და რა თქმა უნდა მოგითხრობთ საინტერესო ისტორიებს. ამ დღეებში რამდენიმე ფედერაცია ჩვენს ქვეყანაში იუბილეს აღნიშნავს, ზუსტად 23 წლის წინ დღევანდელ დღეს, ანუ 1991 წლის 30 მაისს დაარსდა საქართველოს მძლეოსნობის ეროვნული ფედერაცია, რომელიც დაარსებიდან ზუსტად 1 წლის შემდეგ მძლეოსნობის საერთაშორისო სამოყვარულო და ასევე ევროპის მძლეოსნობის ფედერაციების წევრი გახდა. პრეზიდენტი ალექსი ახვლედიანი გახლავთ, რომელიც პარალელურად ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარეა. იმავე წელს, ოღონდ 31 მაისს, საქართველოს სპორტის ზამთრის სახეობათა ფედერაცია დაფუძნდა. 1992 წლიდან გაწევრიანდა სპორტის ზამთრის სახეობათა ფედერაციაში პრეზიდენტი ამჟამინდელი ზურაბ კოსტავაა. 1991 წლის 1 ივნისს კი საქართველოს სტანვარჯიშის სახეობათა ფედერაცია ჩამოყალიბდა. 18 ივლისიდან, მომავალი წლის 18 ივლისიდან გაწევრიანდა სტანვარჯიშის საერთაშორისო ფედერაციასა და ევროპის სტანვარჯიშის კავშირში. მის პირველ პრეზიდენტად ანზორ ღონღაძე იქნა არჩეული, ამჟამინდელი პრეზიდენტი კი კონსტანტინე ლაშხი გახლავთ. 3 ივნისს იმავე წელს, 1991 წელს დაარსდა ძიუდოს ფედერაცია. 93 წლის მაისიდან ძიუდოს საერთაშორისო ფედერაციაში გაწევრიანდა და ასევე ევროპის ძიუდოს კავშირში პრეზიდენტი შეგახსენებთ დავით ქევხიშვილია. კიდევ ერთი ფედერაცია, საქართველოს კალათბურთის ეროვნული ფედერაცია, 1991 წლის 4 ივნისს დაარსდა, ასევე 23 წლის წინ. ამჟამად ფედერაციას მიხეილ გაბრიჩიძე ხელმძღვანელობს. საქართველოს კალათბურთის ფედერაცია 1992 წლიდან კალათბურთის საერთაშორისო ფედერაციის, ანუ ფიბას წევრია. იმავე წელს ფიბა ევროპის კონფედერაციის წევრი გახდა. ამდეგი კვირის იუბილარებზე საუბარს ზურაბ ზვიადაური დავიწყებ. 2 ივნისს ზურა 33 წლის ხდება. იგი არის პირველი სპორტსმენი, როგორც ვიცით, რომელმაც დამოუკიდებელი საქართველოს სახელით ასპარეზობისას ოლიმპიური ოქროს მედალი მოიპოვა. მან ეს ათენში 2004 წლის ოლიმპიურ თამაშებზე მოახერხა. ზვიადაურმა ფინალში იაპონელი ჰიროში იზუმი წმინდა დაამარცხა ეფექტური გდებით. გარდა ამისა, ზურაბ ზვიადაური მსოფლიო ჩემპიონატების ორგზის ვერცხლის პრიზიორი გახლავთ, ასევე ევროპის ორგზის ჩემპიონია გუნდურ ასპარეზობაში. მანამდე, კერძოდ კი 2000 წელს, მსოფლიო ჩემპიონი გახდა ახალგაზრდებს შორის. 2004 წელს ზვიადაური საქართველოს საუკეთესო სპორტსმენად დაასახელეს. ზვიადაური ღირსების ორდენის კავალერია, ვუცავთ ზურაბს იუბილეს წინასწარ. დღეს 78 წელი შეუსრულდებოდა სლავა მეტრეველს, ლეგენდარულ ქართველ ფეხბურთელს, თბილისის დინამოს მარჯვენა გარემარბს, გუნდის კაპიტანს. სლავა მეტრეველი 1936 წლის 30 მაისს დაიბადა. კარიერის საუკეთესო წლები ორ კლუბში, მოსკოვის ტორპედოსა და თბილისის დინამოში გაატარა. ორჯერ გახდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონი 1960 და შემდეგ 64 წელს. ტიტული პირველად მოსკოვის ტორპედოს შემადგენლობაში მოიპოვა, 64 წელს კი უკვე თბილისის დინამოს ღირსებას იცავდა. 60 წელს ტორპედოს შემადგენლობაში საბჭოთა კავშირის თასიც აღმართა. 9-ჯერ დაასახელეს 33 საუკეთესოთა შორის, აქედან 6-ჯერ პირველ ნომრად. 1960 წელს საბჭოთა კავშირის ნაკრების საფრანგეთში გამართული ევროპის თასის პირველი გათამაშების გამარჯვებული გახდა, ანუ ევროპის ჩემპიონი. კონტინენტის ჩემპიონის წოდება სლავა მეტრეველთან ერთად კიდევ ორმა ქართველმა ფეხბურთელმა მოიპოვა, გივი ჩოხელმა და მიხეილ მესხმა. 1968 წელს მეტრეველმა პირველმა ქართველ ფეხბურთელთაგან მსოფლიო ნაკრებში ასპარეზა. სიმბოლურ ნაკრებში ბრაზილიის ფეხბურთის კონფედერაციამ მსოფლიო ჩემპიონატის პირველად მოგების 10 წლის იუბილე აღნიშნა და ამასთან დაკავშირებით რიო დე ჟანეიროში მარაკანაზე მასპინძლები მსოფლიოს ნაკრებს გაეჯიბნენ.
Slava Metrevelis მხარდამხარ იმ შეხვედრაში ვარსკვლავთა გუნდში მსოფლიო ფეხბურთის არაერთმა ლეგენდამ ითამაშა, იგივე ფრანც ბეკენბაუერმა, უნგრელმა ფლორიან ალბერტმა, იუგოსლავიელმა დრაგან ჯაიჩმა და კიდევ არაერთმა იმ პერიოდისთვის ლეგენდარულმა ფეხბურთელმა. 1971 წელს სლავა მეტრეველმა ფეხბურთელის კარიერა დაასრულა და თბილისის დინამოში მწვრთნელად განაგრძო მუშაობა. მეტრეველი ქალაქ სოჩში დაიბადა, ისტორიულად ქართულ ქალაქში, რომელიც დღესდღეობით რუსეთის მიერ ოკუპირებული და ამ ქვეყნის შემადგენლობაში შედის. სლავა მეტრეველის სახელობისა ქალაქ სოჩის ცენტრალური სტადიონი, სხვათა შორის სხვადასხვა თაობის ყველაზე ცნობილი და პოპულარული სოჭელის გამოსავლენი, ერთ-ერთი სოციოლოგიური გამოკითხვა ჩატარდა. შედეგად სლავა მეტრეველი ამ გამოკითხვაში პირველ ადგილზე გავიდა, ანუ იგი ყველაზე პოპულარულ სოჭელად დაასახელეს. მე აქვე შეგახსენებ, რომ ამავე ქალაქიდან, ანუ სოჭიდან, იყო კიდევ ერთი ცნობილი ქართველი ფეხბურთელი, ჯემალ სილაგაძე, რომელიც 1969 წელს მოსკოვის სპარტაკის შემადგენლობაში გახდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონი. მას არც ერთ ქართულ გუნდში არ უთამაშია. სილაგაძე 43 წლის ასაკში ავტოავარიაში დაიღუპა. 30 მაისს, ანუ დღევანდელ დღეს, საბჭოთა კავშირის ნაკრების შემადგენლობაში თავისი უკანასკნელი შეხვედრა ჩაატარა დავით ყიფიანმა. ეს იყო 1991 წლის 30 მაისი, ანუ თასების მფლობელთა თასის მოგებიდან რამდენიმე დღეში. ესპანეთის მსოფლიო ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის ერთ-ერთ შეხვედრაში ქალაქ რექსემში მატჩი 0-0 დასრულდა. უელსის საბჭოთა კავშირი ყიფიანმა საბჭოთა ნაკრების ძირითად შემადგენლობაში ითამაშა და მატჩის მიწურულს მისმა ერთ-ერთმა კონკურენტმა ნაკრებში, სპარტაკელმა იური გავრილოვმა შეცვალა. საბოლოო მსოფლიო ჩემპიონატზე, როგორც ვიცით, დავით ყიფიანი არ წაუყვანიათ, რაც, როგორც ცნობილია, გახდა კიდევაც ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი მისი აქტიური ფეხბურთიდან წასვლისა. სულ ყიფიანმა საბჭოთა კავშირის ნაკრებში 19 მატჩი ჩაატარა და 7 გოლი გაიტანა. 1972 წელი 30 მაისი, ასევე 30 მაისს, ამ დღეს ჩილეში სტარტი აიღო ფეხბურთელთა მსოფლიოს მე-17 ჩემპიონატმა, რიგით მე-17 მუნდიალმა, რომლის გამარჯვებულის ბრაზილიის ნაკრები გახდა. ბრაზილიამ ფინალში ჩეხოსლოვაკიის საკმაოდ ძლიერ ნაკრებს მოუგო 3-1. იოზეფ მასოპუშტი პირველი გოლის ავტორი ამ შეხვედრაში, ჩეხთა ლიდერი. მასოპუშტის გოლს ბრაზილიელებმა ამარილდო სიტოს და ვავას გოლებით უპასუხეს. ბრაზილიამ ზედიზედ მეორედ მოიპოვა მსოფლიო ჩემპიონის ტიტული. ბრაზილიელთა ეს მიღწევა დღემდე განუმეორებელი, ანუ ჯერჯერობით ვერც ერთმა ნაკრებმა ვერ შეძლო ზედიზედ ორჯერ მუნდიალის მოგება. 1967 წლის 31 მაისი თბილისის დინამომ ტესტ მატჩი ჩაატარა ბრაზილიის ერთ-ერთ ყველაზე ტიტულოვან და პოპულარულ კლუბთან, რიო დე ჟანეიროს ფლამენგოსთან, და 4-0 გაანადგურა ბრაზილიური კლუბი. იმ შეხვედრაში გოლები კახიასათიანმა, სლავა მეტრეველმა, ნომალ მაისურაძემ და ბონდო გიორგაძემ გაიტანეს. მატჩი თბილისში ჩატარდა. 1970 წელი, კვლავ 31 მაისი, მექსიკის დედაქალაქ მექსიკოში 10 მსოფლიო ჩემპიონატი დაიწყო. საზეიმო გახსნის ცერემონია გამართა ამ დღეს და პირველი მატჩი შედგა აცტეკა სტადიონზე 17000-ზე მეტი მაყურებლის თანდასწრებით. მექსიკისა და საბჭოთა კავშირის ნაკრებმა გუნდებმა უგოლოფრით 0-0 დაასრულეს შეხვედრა. ქართველ ფეხბურთელთაგან ამ მატჩში მონაწილეობა მიიღეს ანზორ კავაზაშვილმა, მეკარემ, ასევე კახიასათიანმა და გივინოდიამ. მექსიკის მუნდიალზე გამოიყენეს პირველად ბარათების სისტემა. ამის თაობაზე მე ერთ-ერთ ჩვენს წინა გამოშვებაში ვწლად ვისაუბრე. ბარათების სისტემის ავტორი ცნობილი ინგლისელი არბიტრი კენ ესტონი გახლავთ. ფერები, ყვითელი და წითელი, საგზაო შუქნიშნის ფერების სქემიდან გამომდინარე იქნა არჩეული. სწორედ 1970 წლის მექსიკის მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ ბარათების სისტემა ფეხბურთის განუყოფელ ატრიბუტად იქცა. სხვათა შორის პირველი მსაჯი ისტორიაშია შესული, ვინც ფეხბურთელს ოფიციალურ შეხვედრაში ყვითელი ბარათი უჩვენა, გერმანელი კურტ ჩენშერი გახლავთ. ასევე ისტორიაშია შესული ფეხბურთელი, რომელმაც პირველმა მიიღო ყვითელი ბარათი ოფიციალურ შეხვედრებში, ანუ ვინც ჩენშერმა გააფრთხილა და ეს ფეხბურთელი გახლავთ, კახიასათიანი. ეს იყო ხსენებული მექსიკის მსოფლიო ჩემპიონატის გახსნით მატჩი მექსიკა საბჭოთა კავშირის ზუსტად 44 წლის წინ. 1980 წელი დღეს, 34 წლის გახდა სტევენ ჯერარდი ინგლისის ლივერპულის ლეგენდარული კაპიტანი, უნიჭიერესი ფეხბურთელი, ნამდვილი ლიდერი
რომელმაც საკლუბო დონეზე პრაქტიკულად ყველაფერი მოიგო ინგლისის ჩემპიონატის გარდა. წელს მისი ლივერპული ძალზე დახლოს იყო, როგორც ვთქვით, საჩემპიონო ტრიუმფთან, მაგრამ ბოლო ტურებში განიავებული რამდენიმე უმნიშვნელოვანესი ქულის გამო გუნდი ვიცე-ჩემპიონობას დასჯერდა. 2005 წელს ჯერარდმა ლივერპულთან ერთად ჩემპიონთა ლიგა მოიგო. 2002 და 2006 წლებში ევროპის სუპერთასი, უეფას თასის მფლობელის გახლავთ, ასევე ჩემპიონთა ლიგის ფინალისტია. 2007 წელს კვლავ მილანთან წააგო, უფრო სწორად მილანთან გაიმართა ფინალი, პირველი ფინალი 2005-ში ლივერპულმა მოიგო, 2007-ში კი კახაკალაძის მილანმა. 2001 და 2006 წლებში მოიპოვა ინგლისის საფეხბურთო ასოციაციის თასი, სამჯერ გახდა ინგლისის ლიგის თასის გამარჯვებული. მისი საკლუბო კარიერის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი მატჩი სწორედ ზემოხსენებული 2005 წლის ჩემპიონთა ლიგის ფინალია, სტამბოლის ფინალი, მსოფლიო ფეხბურთის ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო მატჩი, დაუვიწყარი ფინალი, რომელიც ალბათ სამუდამოდ დარჩება ლივერპულის გულშემატკივრების მეხსიერებაში. მილანთან პირსმინდად წაგებული პირველი ტაიმის შემდეგ 0-3 იყო ანგარიში, როგორც გვახსოვს, ჯერარდის მეთაურობით ლივერპულმა ხასიათის შესაშური სიმტკიცე და უიშვიათესი მებრძოლის სული გამოავლინა. იმ მატჩის შემობრუნება ალბათ ყველა წარმოუდგენელი ეგონა, თუმცა მოხდა სასწაული ზუსტად 6 წუთში. ლივერპულმა 3 გოლი გაიტანა, რაშიც სტივენ ჯერარდის წვლილი განუზომელი იყო. საბოლოოდ ლივერპულმა ეს მატჩი პენალტების სერიაში მოიგო, ჯერარდი კი ფინალის საუკეთესო ფეხბურთელად და საერთოდ იმ წლის, ანუ 2005 წლის ევროპის საუკეთესო ფეხბურთელად დასახელდა. 1994 წელს ამავე დღეს მსოფლიო ჩემპიონატის მერვე ფინალის გადათამაშება შედგა. 31 მაისს იტალიის ნაკრებმა ესპანეთს 1-0 მოუგო. მატჩს შვეიცარიელი არბიტრი რენე მერსიას შედა, რომელმაც ტურნირის მასპინძლის სკუადრა აძურა სასარგებლოდ რამდენიმე თვალსაჩინო შეცდომა დაუშვა. FIFA გავრცელებული ინფორმაციით, ოფიციალურია თუ არაოფიციალური, ეს ალბათ მეორე ხარისხოვანია, FIFA იტალიის დიქტატორის ბენიტო მუსოლინის განაცხენებას მოერიდა და მსაჯი არ დასაჯა. სამაგიეროდ შვეიცარიის ფეხბურთის საფეხბურთო ფედერაცია მერსიეს საშინაო მატჩებში სამუდამოდ აუკრძალა მსაჯობა, სამუდამო დისკვალიფიკაცია მისცა. ერთ ცნობილ საფეხბურთო მარშზე მინდა მოგითხროთ, თბილისის დინამოს მონაწილეობით. ეს შეხვედრა 1941 წლის 1 ივნისს, ანუ სამამულო ომის დაწყებამდე 20 დღით ადრე გაიმართა. თბილისის დინამო ლენინგრადში სპარტაკს სტუმრობდა. დინამოთა იმჟამინდელ მეკარეს ამირან ტყებუჩავას მსაჯმა წითელი ბარათი უჩვენა, გააძევა მინდვრიდან, რადგან მაშინ შეცვლები არ იყო. კარში თბილისელთა თავდამსხმელი ვიქტორ პანიოკოვი ჩადგა. პანიოკოვის კარში ორი პენალტი დაინიშნა, თუმცა ორივე გამოუყენებელი დარჩათ ზენიტის ფეხბურთელებს. ერთი მეკარე მაიღო, მეორე კი კარსაც და კარში ჩადგომამდე პანიოკომმა გოლიც გაუტანა მეტოქეს. ის შეხვედრა დინამოელებმა 4-1 მოიგეს. ახლა ჩვენს ეთერში მცირე სარეკლამო პაუზის დროა, დაახლოებით 2 წუთში სპორტული პანორამა დაგებრუნდებათ. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა კახაგელაშვილთან ერთად. ბრუნდებით ეთერში და განვაგრძობთ გადაცემას. 1962 წელი 2 ივნისი, ჩილეს მსოფლიო საფეხბურთო ჩემპიონატის ერთ-ერთი გამორჩეულად საინტერესო მატჩი. მატჩი, რომელიც შესულია მსოფლიო ჩემპიონატების ისტორიაში, კერძოდ მასპინძლებსა და იტალიელებს შორის, იტალიის ნაკრებ გუნდ შორის მინდორზე მასობრივი ჩხუბი ატყდა და სიტუაციაში დაშოშმინება მხოლოდ პოლიციის აქტიური ჩარევის შემდეგ მოხერხდა. მსაჯებმა ვერაფერი გააწყვეს. შეხვედრის არბიტრმა ინგლისელმა კენ ასტონმა ორი იტალიელი ფეხბურთელი გააძევა, არნახული ჩხუბი, ამის კადრებიც არსებობს მოედანზე, გუნდი გუნდზე ჩხუბობდნენ. იტალიელებს ორი კაცი გაუგდო, ნახევარმცველი ჯორჯო ფერინი და მცველი მარიო დავიდი. ინციდენტის მთავარ მოთავეებად და ჩხუბის სამომწყებებად მსაჯმა სწორედ ეს ფეხბურთელები მიიჩნია. შეხვედრა ჩილემ მოიგო, 2-0 დაამარცხა ჩილემ სკუადრა აძურა. მოგვიანებით კი ამ მატჩს სანტიაგო სომი შეარქვეს, სწორედ ასეა შესული მსოფლიო ჩემპიონატების ისტორიაში. კვლავ იუბილარებს ვუბრუნდებით. 1904 წლის 2 ივნისი, ამ დღეს დაიბადა ჯონი ვაისმიულერი, ლეგენდარული ამერიკელი მოცურავე და მსახიობი, ტარზანის როლის შემსრულებელი.
ხუთგზის ოლიმპიური ჩემპიონი, დამყარებული აქვს 67 მსოფლიო რეკორდი, ფენომენი იყო. კიდევ ერთი თარიღი, რომელიც ამ პიროვნებას, ანუ ვაის მიულერს უკავშირდება, 1927 წლის 4 ივნის, ანუ 23 წლის, როდესაც გახლდათ, მან ერთი დღის განმავლობაში 100-200 მეტრზე გაცურვაში მსოფლიო რეკორდები დაამყარა. ლევანინ სკირველის იუბილეს აღნიშნავს 2 ივნის ქართული საკალათბურთო სამყარო, ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი ქართული კალათბურთელი და მწვრთნელი. გახლდათ, ლევანინ სკირველი სპორტის დამსახურებული ოსტატი, თბილისის დინამოს ღირსებას იცავდა 17 სეზონის მანძილზე, 1957-დან 64 წლების ჩათვლით. 1962 წელს დინამოსთან ერთად ევროპის ქვეყნების ჩემპიონთა თასი მოიგო, ოქროს გუნდი, რომელმაც ჟენევაში მადრიდის რეალი დაამარცხა. ინსკირველი გახლავთ საბჭოთა კავშირის სამგზის ჩემპიონი, საკავშირო თასის ასევე სამგზის მფლობელი. კარიერის დასრულების შემდეგ იყო თბილისის დინამოს მთავარი მწვრთნელი 1968-69-70 წლებში, 3 წლის მანძილზე, 3 სეზონის განმავლობაში. მისი ხელმძღვანელობით დინამოელებმა 1968 წელს საბჭოთა კავშირის ჩემპიონობა მოიგეს, 1969 წლის პირველობაზე კი გუნდი ვიცე ჩემპიონის ტიტულს დასჯერდა. ლევანი სკირველი 2011 წელს გარდაიცვალა. 3 ივნის იუბილარია კოტე ტუღუში, კალათბურთის ახალგაზრდა სპეციალისტი, საკალათბურთო კლუბ არმიას ამჟამინდელი მთავარი მწვრთნელი, აქტიური სპორტული კარიერის მანძილზე არაერთ კლუბში გამოდიოდა, ქართულ კლუბებში, კერძოდ ვითაში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდში, ასევე თბილისის დინამოში, რუსთავის აზოტში, თბილავი ამშენში, რუსთავის ენერჯი ინვესტში. იყო საქართველოს ეროვნული ნაკრების წევრი, ვოლოცავთ კოტეს, ძალიან კარგთ დადებით პიროვნებას, დამდეგ იუბილეს. 4 ივნისი 1959 წელი, 4 ივნის იუბილარია ქართულ საჭიდაო წრეებში ძალზე ცნობილი და პატივცემული ადამიანი, საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი, ნახერხზე ჭიდაობის დიდო შტატი სპარტაკ ჯინორიძე. 4 ივნის ბატონ სპარტაკს 65 წელი უსრულდება, შეიძლება ბევრმა არ იცის, ჯინორიძის თაოსნობით საქართველოს სამბის და ეროვნულმა ნაკრებმა დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველმა ევროპის ჩემპიონის ტიტული მოიპოვა, როგორც პირად, ისე გუნდურ ასპარეზობაში. სწორედ ჯინორიძის გუნდმა გახსნა წარმატებების, დაუდო წარმატებების სათავეს ქართულ სპორტში, შესაბამისად უცხოეთში საქართველოს ეროვნული ჰიმნი სწორედ ჩვენმა სამბისტებმა აჟღერეს. ეს იყო 1991 წელს იტალიაში, ქალაქ ტურინში. იმ პერიოდისთვის არათუ ნაკრებს, საერთოდ ქართულ სპორტსმენს დამოუკიდებელი ქვეყნის, დამოუკიდებელი საქართველოს სახელით არცერთი მსგავსი გამარჯვება არ ჰქონდა მოპოვებული. პირად პირველობაში კონტინენტის ჩემპიონები მაშინ გახდნენ, აუცილებლად უნდა ვახსენოთ ეს პიროვნებები: ოთარ თურქია, გია ნაცლიშვილი, ნუკრი გაგნიაშვილი, მევლუდ ბერაძე, ჯემალ მჭედლიშვილი და მალხაზ ბერუაშვილი. აი ამ გუნდის მთავარი მწვრთნელი იყო სპარტაკ ჯინორიძე. იმავე ნაკრების წევრი გახლდათ ქართული ჭიდაობის ეროვნული ფედერაციის ამჟამინდელი პრეზიდენტი გელა ბერუაშვილი. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ჯინორიძე იყო არაერთი ტიტულოვანი მოჭიდავის აღმზრდელი და პირველი მწვრთნელი, იგივე მალხაზ ბერუაშვილის, გელა ბერუაშვილის, ასევე გურამ ქარჩაიძის, უნიჭერესი ქართველი მოჭიდავის, შალვა ტალახაძის, საზა გულიაშვილის. ამ უკანასკნელმა, ანუ გულიაშვილმა, გასულ წელს, როგორც ვიცით, ირლანდიაში გამართულ მსოფლიო პოლიციისა და სახანძრო სამსახურის სპორტულ ოლიმპიადაზე ჭიდაობა ძიუდოში ოქროს მედალი დაისაკუთრა. გარდა ამისა, სპარტაკ ჯინორიძე იყო შოთა ხაბარელის, ჩვენი ლეგენდარული ოლიმპიური ჩემპიონის ერთ-ერთი მწვრთნელი თითქმის მთელი კარიერის მანძილზე. აქტიური სპორტული კარიერის პერიოდში ჯინორიძეს ძიუდოში, სამბოსა და ასევე ქართულ ჭიდაობაში სპორტის ოსტატის წოდება აქვს მინიჭებული. დღესდღეობით ბატონი სპარტაკი აგრარული უნივერსიტეტის სპორტული ცენტრის დირექტორის მოადგილე გახლავთ, არის მწვრთნელი ძიუდოში, სამბოსა და ქართულ ჭიდაობაში. აი ასეთი ადამიანების ნაღვაძზე დგას ქართული სპორტის დღევანდელობა და თუნდაც მომავალი, და კარგი იქნება თუ მათ საკუთარი დამსახურებებიდან გამომდინარე სპორტის მესვეურები, ის ადამიანები, ვინც ქართულ სპორტს კურირებენ, უფრო მეტ ყურადღებას გამოიჩენენ ასეთი დამსახურებული პიროვნებების მიმართ. ვულოცავთ ბატონ სპარტაკ ჯინორიძეს იუბილეს და ვუსურვებთ ყოველივე საუკეთესოს. 3 ივნისი 1924 წელი ინგლისის საფეხბურთო ასოციაციამ მიიღო გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც თუ მასპინძელი და სტუმარი გუნდების სპორტული ეკიპირების ფერი, ან ფორმები, ერთმანეთს დაემთხვეოდა,
ვიზიტორთან, ანუ სტუმარი გუნდის კლუბის წარმომადგენლებს, სათად არის გო განსხვავებული ფერის ფორმით უნდა იასპარეზოს, სწორედ აქედან იღებს ეკიპირების ნაი სახეობა, ასე ვთქვათ, 1924 წლის 3 ივნისიდან. იმავე დღეს 3 ივნისს ოღონდ ახლახანს 2008 წელს აქტიურის საფეხბურთო კარიერა დაასრულა საქართველოს ნაკრების ყოფილმა ფორვარდმა, ქართული ფეხბურთის ისტორიაში ერთ-ერთმა ყველაზე წარმატებულმა თავდამსხმელმა შოთა ველაძემ. ეროვნულ სტადიონზე ჩატარებულ გამოსათხოვარ მატჩში შოთას მეგობრებმა საქართველოს ნაკრები 9-6 დაამარცხეს, ეს იყო 3 ივნისს 2008 წელს. 3 ივნისს აღნიშნავს იუბილეს ელენა ისიმბაევა, მსოფლიოს ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო მძლეოსანი ქალი. სიმაღლეზე ჩოკით ხტომაში 2004 და 2008 წლების ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი. ისიმბაევას დამყარებული აქვს 28 მსოფლიო რეკორდი, 32 წლის ხდება ეს უდიდესი სპორტსმენი. 3 ივნისს 28 წლის ხდება რაფაელ ნადალი, ყველა დროის ასევე ერთ-ერთი საუკეთესო ჩოგბურთელი, მსოფლიო რეიტინგის ამჟამინდელი ლიდერი, დიდი მუზარადის სერიის ტურნირების 13-გზის ჩემპიონი, აქედან 8-ჯერ მოგებული აქვს ფრანგული როლან გაროსი და მეცხრე მოგებისთვის სიბრძვის ამ დღეებში მოგეხსენებათ პარიში მიმდინარეობს როლან გაროსის რიგით 113-ე გათამაშება და ნადალი მესამე წრეში ხვალისთვის ხვალ აქვს ჩატარებელი მესამე წრის მატჩში, უფრო სწორად მეორე წრის შეხვედრა. ორჯერ უიმბლდონი და ამერიკის ღია ჩემპიონატი აქვს მოგებული, ერთხელ კი ავსტრალიის ღია ჩემპიონატი, არის 2008 წლის პეკინის ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი. 1979 წლის 31 მაისი ამ დღეს ნიუ-იორკში სახელგანთქმული სპორტული არენა Madison Square Garden-ი გაიხსნა, ნიუ-იორკის უდაოდ ერთ-ერთი ისტორიული ობიექტი, ნამდვილი არქიტექტურული შედევრი და ამ დიდებული ქალაქის, ქალაქ ნიუ-იორკის ერთგვარი სიმბოლო, აბსოლუტურად ყველა მასშტაბური მოვლენა იქნება ეს მნიშვნელოვანი სპორტული მატჩები, საკონცერტო პროგრამები თუ სხვა სახის შოუ წარმოდგენები ამ უნივერსალურ კომპლექსში იმართება. MSG Madison Square Garden-ის აბრევიატურა გახლავთ, ასეც უწოდებენ შემოკლებით ამ კომპლექსს, ყველა გრანდიოზული მოვლენის ეპიცენტრია კომპლექსი, როგორც აღნიშნეთ 1995 წლის წინ 1979 წლის 31 მაისს აშენდა მისი პირველი ადგილსამყოფელი მანჰეტენზე მდებარე ამერიკის მეოთხე პრეზიდენტის ჯეიმს მედისონის სახელობის ქუჩა, Madison Avenue, და იქ მდებარე Madison Square-ის ერთ-ერთი კუთხე გახლავთ არსებობის მანძილზე, Madison Square Garden-ის სამჯერ 1980, შემდეგ 1925 და ბოლოს 1968 წელს გადააკეთეს დღესდღეობით კომპლექსი პირვანდელისგან აბსოლუტურად სხვა ადგილას, სხვა მისამართზე მდებარეობს, კერძოდ კი მე-6 ავენიუზე 51 და 53 ქუჩებს შორის. იგი აღარ მდებარეობს Madison Avenue-ზე და შესაბამისად აღარც Madison Square-თან, თუმცა სახელი ძველი ადგილმდებარეობის აქვს შემორჩენილი. კომპლექსში, როგორც გვი აღნიშნეთ და როგორც ყველასათვის ცნობილია, უამრავი ღონისძიება გამართულა და დღესაც იმართება, არაერთი ლეგენდარული სპორტსმენის თუ შოუ ბიზნესის ვარსკვლავის გამოსვლა მის სცენასა თუ სპორტულ არენებზე. გავიხსენოთ რამდენიმე მართლაც ეპოქალური სპორტული და არამარტო სპორტული მოვლენა. 1985 წელს ხუშემატკივრებმა სწორედ Madison Square Garden-ის არენაზე ხილა პირველად მსოფლიო ჩემპიონ ჯო ლუისის ბრძოლა პროფესიონალი მოკრივის ლეგენდის მომდევნო წელს შედგა იმ პერიოდისთვის ძალზედ პოპულარული ნორვეგიელი მოციგურავის, 3-გზის ოლიმპიური ჩემპიონის, მსოფლიოს 10-გზის ჩემპიონის სონია ჰენის დებიუტი. სპორტსმენი მოგვიანებით ცნობილ ფილმში გადაიღეს, საუბარია ფილმ შედევრზე სახელწოდებით მზიური ველი სერენადა, გრენ მილერის უკვდავი ჯაზური კომპოზიციების ფონზე. მოიხსენება თავად გრენ მილერიც მონაწილეობს ამ ფილმში თავის ორკესტრთან ერთად. გარდა ამისა, 1951 წელს იქვე მედისონში გაიმართა ჯო ლუისის და როკი მარჩიანოს საკრივო ორთაბრძოლა, რომელიც მარჩიანოს გამარჯვებით დასრულდა, ხოლო ლუისმა ამ ბრძოლის შემდეგ დაასრულა სპორტული კარიერა. ესეც, ასე ვთქვათ, ოქროს ასოებით არის ჩაწერილი Madison Square Garden-ში გამართულ იმ უამრავ სპორტულ ასპარეზობათა შორის. კიდევ ერთი დაუვიწყარი საკრივო საღამო გავიხსენოთ Madison-ში, საუკუნის მატჩად წოდებული ბრძოლა მუჰამედ ალი ჯო ფრეზერი, პირველი ორთაბრძოლა ამ სამიდან ამ დიდებულ მოკრივეებს შორის. ფრეზერმა მოიგო ეს პირველი ორთაბრძოლა,
ეს იყო ალის პირველი მარცხი კარიერაში, ბრძოლა 1971 წელს გაიმართა. კიდევ არაერთი დიდი სპორტსმენი დაუვიწყარი სპორტული ასპარეზობა გამართულა ამ დიდებულ არენაზე, როგორც ცნობილია Madison Square Garden-ში საშინაო მატჩებს ატარებენ New York Knicks-ი, NBA-ს ბინადარი, NHL-დან New York Rangers-ის ჰოკეის და გუნდი, ასევე ქალთა საკალათბურთო ლიგის WNBA-ს ბინადარი New York Liberty. რაც შეეხება საკონცერტო თუ სხვა სახის გრანდიოზულ შოუ წარმოდგენებს, ეს საერთოდ ცალკე სასაუბრო თემაა და ჩვენს გადაცემაში ჩვენი გადაცემის ფორმატს ნაკლებად შეესაბამება, თუმცა მოკლედ მაინც ვიტყვი, აქ გადაღებულია Madison Square Garden-ში Led Zeppelin-ის ცნობილი ფილმ კონცერტი The Song Remains the Same. 1972 წელს 4 კონცერტი ჩაატარა Elvis Presley-მ, 62 ჯერ აქვს ჩატარებული კონცერტი Elton John-ს, იგი ამაჩვენ მაჩვენებლით ანუ 62 კონცერტით აბსოლუტური რეკორდსმენია. სხვათაშორის Elton John-ის ერთ-ერთ კონცერტზე, ესეც ყველასათვის ცნობილია, კერძოდ კი 1974 წლის 28 ნოემბერს სტუმრის რანგში იმღერა ჯონ ლენონმა. და როგორც აღმოჩნდა, ეს იყო ლენონის უკანასკნელი გამოსვლა პუბლიკის წინაშე სცენაზე. თავად ლენონსაც აქვს როგორც ცნობილია კონცერტი მიცემული Madison-ში, მიუხედავად იოკო ონოს აშკარად უადგილო პასაჟებისა, ეს კონცერტი მაინც უნებრივია, უძლიერესია. სამცხეროდ ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო თითქმის ამოიწურა, გადაცემას ტრადიციულად მუსიკალური კომპოზიციით ვასრულებთ და გთავაზობთ ჯონ ლენონის ერთ-ერთ კომპოზიციას. მე აქ ემშვიდობებით ომოლა პარასკევამდე, კარგად ბრძანდებოდეთ. Yes, she is. Think about it. Woman is the mirror of the world. Think about it. Do something about it. We make her paint her face and dance. If she won't be a slave, then say that she don't love. Say she's trying to be a man. While putting her down, we pretend that she's above us. Woman is the nigger of the world. Yes, she is. You don't believe me? Take a look at the one you will. Woman is the slave of the slaves. Oh, yeah. Better scream about it. Our children. From there we leave a flat, we'll be in a fat old mother hen. We tell her home is the only place she should be. Then we complain that she's too unworthy to be our friend. TV. And
wonder why she has no guts or confidence. When she's young, we kill her will to be free. Why tell her not to be so smart? We put her down for being so dumb. Ცნობილი სპორტული მოვლენების უცნობი შტრიხები. მნიშვნელოვანი სპორტული მიღწევების გაუხმაურებელი დეტალები. ლეგენდარული სპორტსმენების რეალური ისტორიები. შრალი სპორტული სტატისტიკის მიღმა. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა. კახაგელაშვილთან ერთად.